ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ დაჰაკოთ ოფლაინ თამაშები. მაგალითისთვის გამოვიყენებთ მე GTA-ს. პირველ რიგში დაგჭირდებათ Cheat Engine-ი. ლინკი განმარტებაშია და შეგიძლიათ გადმოწეროთ უფასო პროგრამა. შემდეგ გახსენით ეს. გადავიდან გვერდზე. შემდეგ გახსენდება ისევ თამაშს. ამ შემთხვევაში Vice City. მაგრამ დარწმუნდით, რომ ამას არ გამოიყენებთ ონლაინ თამაშებში, იმიტომ რომ პირველ რიგში არც გამოვა. Da aramartı argan bu aşşe izle bu bantiski da gadan. Ama da jobim xoğud offline tamış yapışı kan bu iğrenat. Gartov istiyiz. Gauksın tamış. Şimdi euro borsak edot. Mağuz 100 doları. ჩავკეცავ თამაშს. ეხლა ვაჭერთ აი ამ ღილაკს, სხვადასხვა ფრად რომ ანათებს. ვირჩევთ თამაშს, რომელიც გვინდათ რომ დავფაკოთ. ამ შემთხვევაში ვაკავ თანხას. ეხლა რადგან გქონდა 100 დოლარი, აქ წერ 100 დოლარს. და first scan swatcher. ამ ოქროს ეხლა ძალიან ბევრს. ეხლა უბრალოდ უნდა შევცვალოთ ეგ თანხა. როგორც ხედავთ, მომემატა თანხა. აქვს 350 ეხა, 350. ნახლავ წევს 350. და next scan, შემდეგი სკანი. როგორც ხედავთ, 3 ცალი ამოვკლდა, ამ ყველას მოვნიშნა. დავაჭირა ის ყილაკს. 103-ს მოვნიშნა. შეიძლება კონტროლით მოვნიშნოთ ამ პირველ და შრიფტით ბოლოს დააჭიროთ. შემდეგ ვაჭრა enters. დაგვწერ რაც მინდა. და სულ ეს იყო, ახლა ნახოთ თუ იმუშავა. როგორც ხედავთ, ახლა მაქვს თანხა ძალიან ბევრი. Now we're ready socks. Let's show it now. Ანუ ყურე დღესთვის თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.